კადრებშიც კარგად ჩანს, თუ როგორი ინტერესია მსოფლიო მედიის მხრიდან ჩინეთის მიმართ და განსაკუთრებით ჩინეთის ეკონომიკური გუნდის მიერ წარდგენილი პროგრამებისა და პროექტების მიმართ. და ეხლა მე ვიმყოფები უზარმაზარ მედია ცენტრში, სადაც ჩინეთის მთავრობის ეკონომიკური გუნდის პრესკონფერენცია გამართება. ამ პრესკონფერენციას ესწრება მსოფლიოდან დაახლოებით 70 მედიის წარმომადგენელი და ეკონომიკის მინისტრი და მთავრობის ეკონომიკური გუნდი ისაუბრებს 2023 წლის მიღწევებზე და ასევე 2024 წლის სამთავრობის ეკონომიკური გუნდის პრესკონფერენცია გაიხსნება. დეტალურად ამოწმებენ ყველა მიკროფონს, ყველაფერს. ხედავთ, რამდენი წარმომადგენელი ესწრება მთავრობიდან ამ პრესკონფერენციას. 7 მთავრობის ეკონომიკური გუნდის 7 წარმომადგენელი. მაშასე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ დარბაზში მოგზანდება, შემოგზანდა უკვე ჩინეთის მთავრობის ეკონომიკური გუნდი. ეს არის ხალხი, რომელიც ჩინეთის ეკონომიკას აკონტროლებს, ქმნის და მსოფლიო ეკონომიკას აზანზარებს. ევროპის ეკონომიკური გუნდის შემადგენლობაში შედიან ვაჭრობის მინისტრი, საერთაშორისო განვითარების მიმართულების ხელმძღვანელი, ფინანსთა მინისტრი, ჩინეთის ბანკის წარმომადგენელი, ხელმძღვანელი ჩინეთის ბანკის, რეგულირების კომისიის ხელმძღვანელი, რომელიც ფინანსურ სექტორს აკონტროლებს. ხლა მიდის წარდგენა, რომელ სექტორს კურირებს და ხელმძღვანელობს. ზოგი მათგანი ინვესტიციებსა და ვაჭრობის მიმართულებას კურირებს, ზოგი ეკონომიკურ პოლიტიკას განსაზღვრავს, ზოგი კი საფინანსო პოლიტიკას, ზოგი კი მონიტორინგზეა პასუხისმგებელი. ახლა საუბრობს ვაჭრობის მინისტრი. როგორც გამოსვლელები ეს ამახვილებენ, ამბობენ, რომ უმაღლესი განვითარების მისაღწევად ყველა მათ ხელთ არსებული რესურსი და პოლიტიკა იქნება გამოყენებული. ასევე ყურადღება მახვილდება ფისკალურ პოლიტიკაზე, ეკონომიკური ტრანსფორმაცია მთავარ პრიორიტეტად სახელდება და არაერთხელ ახსენეს ფისკალური პოლიტიკა და ფისკალური მენეჯმენტი. მთავრობის ეკონომიკურმა გუნდმა დღეს 78-გვერდიანი სამთავრობო პროგრამა წარმოადგინა, სადაც ძირითადი აქცენტები კეთდება შემდეგ მიმართულებაზე: მაკრო რეგულირების გაძლიერებასა და ეკონომიკური სტაბილური აღდგენისა და ზრდის ხელშეწყობაზე. შემდეგი პუნქტია: ინდუსტრიული განახლება ინოვაციების მეშვეობით და ახალი იმპულსი ქალაქების, სოფლებისა და რეგიონების განვითარებისთვის. ასევე ყურადღება ექცევა რეფორმების გაღრმავებასა და ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებას. შემდეგი პუნქტია: გარემოს დაცვის გაძლიერება და მწარე განვითარების მოდელზე გადასვლის დაჩქარება, სოციალური პროგრამების განვითარება, მართლობის გაუმჯობესება და გაძლიერება, რეფორმების გაღრმავება და გახსნილობა, სოფლის მეურნეობის პროგრამებზე გაცილებით მეტი ბიუჯეტი იქნება გათვალისწინებული, ვიდრე გასულ წელს იყო. წელს ჩინეთის ახალი რესპუბლიკის 75-ე საიუბილეო წელია და როგორც ამბობენ, ეს არის გადამწყვეტი 14-ე ხუთწლიანი სამოქმედო სამთავრობო გეგმის შესასრულებლად.
ახლა თვითონ დაბაში საუბრობენ ფინანსური ინსტიტუტების გაძლიერებაზე, ადგილობრივი ეკონომიკის გაძლიერებასა და ინვესტიციებზე. მაჩასე მთავრობის ეკონომიკური გუნდი 2024 წლის განვითარების მთავარ მიზნებად ასახელებს: პირველი, მშპ-ს დაახლოებით 5% ზრდა; მეორე, 12 მილიონზე მეტი ახალი სამუშაო შექმნა რეგიონებში; მესამე, ქალაქებში, გამოკითხულ ქალაქებში, უმუშევრობის დონის დაახლოებით 5.5%-ამდე შემცირება; და შემდეგი, მეოთხე, პირადი შემოსავლების ზრდა ეკონომიკურ ზრდასთან ერთად. ამასთანავე მიმდინარე წლის პრიორიტეტები და გეგმებია: ძირითადი წონასწორობა საგადასახადო ბალანსში, მარცვლეულის გამოუშავების 650 ტონაზე მეტი, მთლიანი შიდა პროდუქტის ერთეულზე ენერგიის მოხმარების დაახლოებით 2.5%-იანი ფარდნა, და ასევე ძირითადად მუშაობა იქნება მიმდინარე წელს უმუშევრობის დონის მაქსიმუმამდე შემცირებასა და შემოსავლების მაქსიმუმამდე ზრდის მიმართულებით. გუშინ გაიხსნა ჩინეთის სახალხო ეროვნული კონგრესის, ანუ პარლამენტის ხდომა, სადაც პრემიერმა წარადგინა მთავრობის ანგარიში და სამოქმედო გეგმა მიმდინარე წლისთვის, და შესაბამისად უკვე დღეიდან დაიწყო მინისტრების წარმომადგენლების სხვადასხვა სექტორში ეკონომიკური, საერთაშორისო ურთიერთობები თუ სოციალური საკითხების ცალკე მედიასთან შეხვედრა, რომლებიც მედიას დეტალებს გააცნო.